song stays on my mind. Windsong Perfume by Prince Machiavelli. Video რომელიც თქვენ ახლა ნახეთ 1979 წლით თარიღდება. Ეს არის სუნამოს რეკლამა, რომელიც ერთ-ერთ პარფიუმერულ სახლს ეკუთვნის. Ამ პარფიუმერულ სახლს კი ქვია პრინცი მაჩაბელი. Ეს კომპანია 1926 წელს შეიქმნა ამერიკაში და მისი დამფუძნებელი არის ქართველი თავადი გიორგი მაჩაბელი. მე-20 საუკუნის 20-იან წლებში გიორგი მაჩაბელი ჯერ იტალიაში საქართველოს ელჩი იყო, ხოლო შემდეგ კი მან უკვე საკუთარი ცხოვრება ამერიკას დაუკავშირა და ის წავიდა ამერიკაში. გიორგი მაჩაბელი ყოფილა მოყვარული ქიმიკოსი და თუმცა მოგვიანებით მისი ეს ჰობი მილიონიან ბიზნესად იქცა. მან მეუღლესთან ერთად ამერიკაში დააფუძნა კომპანია, რომელსაც დაარქვეს პრინცი მაჩაბელი და ეს კომპანია არაერთ სხვადასხვა სუნამოს აწარმოებდა. თავდაპირველად თურმე გიორგი მაჩაბელს ეხმარებოდნენ ის ემიგრანტები, რომლებიც იქ ამერიკაში ცხოვრობდნენ და თქვენ ახლა ხედავთ კადრებს, თუ როგორ გამოიყურებოდა ეს სუნამო ვიზუალურად. ეს არის მაჩაბლის საგვარეულო გერბი და სამეფო გვირგვინი და სხვათა შორის ეს მიგნება დიზაინი ყოფილა მისი მეუღლის იდეა. ახლა მინდა გაჩვენოთ ასევე ერთი ფოტო, რომელსაც თქვენ ახლა ეკრანზე ხედავთ. ეს არის ასევე სუნამო მაჩაბელი, რომელიც ხედავთ, რომ 1927 წლით არის დათარიღებული და სხვათა შორის ეს ფოტო გადაიღო ჩვენმა იმედის დილის ერთ-ერთმა თანამშრომელმა და ეს ბოთლი ჭურჭელი ინახება საფრანგეთში პარფიუმერიის ერთ-ერთ მუზეუმში და ასევე ამ ბოთს ფლაკონს აქვს წარწერა ფრანგულად და აწერია, რომ ის არის დამზადებული ოქროსგან და მოოქროვილია ეს ჭურჭელი. პრინცი მაჩაბელის სუნამოები დღეს აღარ გამოდის, თუმცა მათი შეძენა თქვენ შეგიძლია და ყველა შეგვიძლია ინტერნეტ მაღაზიებში. ასევე მინდა რომ ვისაუბროთ ახლა კიდევ ერთი ქართველი შესახებ, რომელმაც საკუთარი ცხოვრება ამერიკას დაუკავშირა, თუმცა სანამ ამ ადამიანზე მოგიყვებოდეთ, მანამდე მინდა რომ ჯერ პატარა ვიდეო ვნახოთ და შემდეგ გავაგრძელოთ საუბარი. ვერ ვნახე და გულიკო გულამოს ქნილი ვსტიროდი სადახარჩემო სულიკო Москвнири в стироди, Рада харчемо сулико. ახლა ნახეთ ნაწყვეტი ფილმიდან, რომელიც ჰოლივუდში 1952 წელს გადაიღეს. ამ ფილმს ჰქვია ყველაფერი შეიძლება მოხდეს და ის ეხება გიორგი პაპაშვილის ისტორიას. მოკლედ მოგიყვებით მის შესახებ. გიორგი პაპაშვილი 1921 წელს წითელი არმიის წინააღმდეგ იბრძოდა, საბოლოოდ ის აღმოჩნდა ამერიკაში, ემიგრაციაში, სადაც გაიცნო მწერალი ჰელენ უაიტი, რომელიც შემდეგ ცოლად მოიყვანა. როგორც აღმოჩნდა თურმე, გიორგი პაპაშვილი ხშირად უყვებოდა მეუღლეს თავის ისტორიის შესახებ, თავის ემიგრაციაში წასვლის შესახებ, თუმცა იმის გამო, რომ გიორგი პაპაშვილმა გამართულად არ იცოდა ინგლისურად წერა, ამიტომ ამ მონათხრობს ყველაფერს თურმე იწერდა მისი მეუღლე და ასე შეიქმნა ავტობიოგრაფიული წიგნი, რომელსაც ეწოდა ყველაფერი შეიძლება მოხდეს და ის 1955 წელს გამოიცა, მილიონ ნახევარი ეგზემპლარი გაიყიდა და 20 ენაზე ითარგმნა. წიგნის გამოსვლიდან 7 წლის შემდეგ კი ჰოლივუდმა ამ წიგნის მიხედვით გადაიღო ფილმი, რომელსაც ასევე ქვია ყველაფერი შეიძლება მოხდეს და ყველაზე საინტერესო არის ის, რომ ამ ფილმის სცენარში ჩართული ყოფილა თავად გიორგი პაპაშვილიც და დიალოგების ნაწილი ფილმში არის ქართულ ენაზე. ჩვენ შეგვიძლია ახლა მოვისმინოთ და ნახოთ პატარა ვიდეო ფილმიდან. Ця банда. Бичо, гоки. Бичо, гоки.
რამდენიმე წიგნი დაწერა გიორგი პაპაშვილმა მეუღლესთან ერთად, ის ასევე იყო მოქანდაკე და სხვათა შორის მისი რამდენიმე ნამუშევარი თურმე ამერიკაშიც კი ინახება სხვადასხვა მუზეუმში. მოდით ახლა გადავიდეთ და ვისაუბროთ კიდევ ერთი ქართველის შესახებ, რომელიც ასევე ამერიკაში ცხოვრობდა და იყო საკმაოდ წარმატებული. მართალია ჯერ ახალ წლამდე ბევრი დროა დარჩენილი, მაგრამ აუცილებლად უნდა ვახსენოთ ადამიანი, რომელსაც თქვენ ახლა ფოტოს ხედავთ ეკრანზე. ამ ადამიანმა 74 წლის წინ დაიწყო მინისგან დამზადებული საახალწლო სათამაშოების და ელექტროსანათების დამზადება. კობი არის შობა, ასეთი წარწერა ჰქონდა ყუთს, რომელშიც ინახებოდა ეს სათამაშოები, რომელსაც თქვენ ახლა ეკრანზე ხედავთ. ვინ იყო კობი, ანუ გრიგოლ კობახიძე, იგივე ჯორჯ კობი. ის იყო ბიზნესმენი და გამომგონებელი, 60-მდე გამოგონება უკავშირდება მის სახელს. ის თურმე დაიბადა ამბროლაურის რაიონის ერთ-ერთ სოფელში, 10 წლის ასაკში გაიქცა თურმე სახლიდან და ჩავიდა ბორჯომში თავის ძმასთან, რომელიც მუშაობდა მინის ქარხანაში და აი ამ მინის ქარხანაში დაიწყო მუშაობა. ის იმდენად წარმატებული აღმოჩნდა, რომ არათუ სხვადასხვა ქალაქში, არამედ სხვადასხვა ქვეყანაშიც კი წაიყვანეს სამუშაოდ მინის ქარხანაში. საბოლოოდ ის გარკვეული პერიოდი ცხოვრობდა გერმანიაში, სადაც თავისი პატარა საწარმო ჰქონდა. საბოლოოდ კი მან თავისი ცხოვრება დაუკავშირა ამერიკას. თავიდან თურმე იქ თავს ირჩენდა პურის ცხობით, თუმცა 1919 წელს მან გახსნა პატარა მინის საწარმო, რომელიც 45 დასახელების სხვადასხვა პროდუქტს აწარმოებდა. საქართველოში დაბრუნებაც უცდია რამდენიმეჯერ, თუმცა იმ პერიოდში ბოლშევიკებთან მოლაპარაკებები ვერ შედგა. საქართველოში ყოფილა ჩამოსული, თუმცა ბოლშევიკებს მისი დაპატიმრება გადაუწყვეტიათ, რის შემდეგაც ის უკვე უკან აღარ დაბრუნებულა. მეორე მსოფლიო ომის შემდეგ კი მან უკვე ამერიკაში დაიწყო ეს ცნობილი სათამაშოების წარმოება, რომელიც დღემდე ამერიკელებისთვის არის საკმაოდ ცნობილი. მართალია, ეს სათამაშოები დღეს აღარ გამოდის, თუმცა მისი შეძენა შესაძლებელია სხვადასხვა ინტერნეტ მაღაზიაში. როგორც გითხარით, 60-მდე გამოგონ ნება უკავშირდება მის სახელს. მაგალითად, ერთ-ერთი არის წყალგამძლე ცემენტი და მდგრადი მინა, რომელსაც თურმე 1930-იანი წლებიდან სათამბჯენების აშენებისას გამოიყენებდნენ. გრიგოლ კობახიძე მთელი ცხოვრების განმავლობაში იყო ქველმოქმედი, ის ეხმარებოდა არამხოლოდ ამერიკაში, არამედ ევროპაში ჩასულ ემიგრანტებსაც და სურდა, რომ თურმე თავის საქმიანობა გაეგრძელებინა მის ახლო ნათესავს, მაგრამ საბჭოთა რეპრესიების გამო მას კავშირი არ ჰქონდა საქართველოში ადგილობრივებთან. ამიტომ საბოლოოდ მან თავის პარტნიორებად აირჩია იტალიელი წარმოშობის ძმები და მისი გარდაცვალების შემდეგ სწორედ მათ გააგრძელეს მისი საქმიანობა. ახლა კი მინდა უკვე რომ გადავინაცვლოთ დიდ ავიაციაში და აუცილებლად უნდა ვისაუბროთ ალექსანდრე ქართველიშვილზე. თუმცა თურმე ბავშვობიდან ძალიან უყვარდა მას თვითფრინავები, იმდენად ნიჭიერი ბავშვი ყოფილა, რომ 1919 წელს ის დედასთან ერთად მაშინდელმა მთავრობამ გაუშვა საფრანგეთში, სადაც იყო იმ დროისთვის ერთადერთი საავიაციო სასწავლებელი. ამის შემდეგ ის უკან აღარ დაბრუნებულა, მისი ცხოვრება კი უკვე ამერიკას დაუკავშირა. არაერთი ინოვაციის და გამოგონების ავტორია ის. 1924 წელს მაგალითად მან თურმე საფრანგეთში შექმნა თვითფრინავი, რომელმაც სისწრაფეში რეკორდი დაამყარა. ასევე ალექსანდრე ქართველიშვილს ეკუთვნის პირველი სამგზავრო თვითფრინავი, რომელმაც ატლანტის ოკეანე შეუსვენებლივ გადაიფრინა. მისი თვითფრინავები სხვადასხვა ბრძოლების დროს მთავარ დამტყმელ ძალას წარმოადგენდნენ. მაგალითად თვითფრინავი P-47 უწოდებდნენ თურმე მას მეორე მსოფლიო ომის ხერხემალს. და არა მარტო ეს თვითფრინავი, არამედ კიდევ არაერთი მისი გამოგონება, რომელიც ნატოს და ამერიკის შეერთებული შტატების ავიაციის ძალიან მნიშვნელოვანი შემადგენელი ნაწილი იყო. და ბოლო თვითფრინავი, რომელმაც მან იმუშავა როგორც მოწვეული ინჟინერი, ეს არის A-10, რომელიც თურმე დღესაც გამოიყენება ნატოს და ამერიკის ავიაციაში. მართალია შეცვლილი სახით, უფრო თანამედროვე, მაგრამ ის პირველად შექმნა 70-იან წლებში ალექსანდრე ქართველიშვილის მიერ. საქართველოში დარჩენილ ოჯახის წევრთან მას თითქმის თურმე კონტაქტი არ ქონია და ამის მიზეზი იყო ის, რომ მას ხელი მიუწვდებოდა ამერიკის საიდუმლო ინფორმაციაზე და ამიტომ პირდაპირ ეგრძალებოდა ახლო ურთიერთობა საქართველოში მყოფ ნათესავებთან. მის
ცხოვრებას იკვლევდა დოკუმენტალისტი რამაზ ბლუაშვილი, რომელიც ამბობს იმედის დილასთან ერთ-ერთ ინტერვიუში, რომ სტუმრადაც კი რომ ისულიყავი მასთანო, ორკვირიანი პროცედურა უნდა გაგევლო შემოწმების და სწორედ ამის შემდეგ ქონდა მასთან მისვლის უფლებაო და ეს იმდენად დისკომფორტს უქმნიდა თავად ალექსანდრეს, რომ სტუმრებს ძალიან იშვიათად პატიჟებდა სახლშიო. ის 77 წლის ასაკში გარდაიცვალა და დაკრძალულია ამერიკაში და არსებობს მისი საფლავი, რომელსაც დიდი ასოებით აწერია ქართველი. ასეთი არის მოკლედ ეს ისტორიები ამ ადამიანებზე, ძალიან ბევრი შეგვიძლია ვისაუბროთ და კიდევ სხვა ბევრ ქართველზე, რომლებაც ამერიკაში თავიდან დაიწყეს ცხოვრება. ძალიან დიდი მადლობა თამარ ბუბაშვილს, ქართველი გენიოსების გაცნობისთვის კიდევ ერთხელ